განათლების მინისტრი პანკეში იმყოფებოდა. თამარ სანიკიძემ 7 სკოლა დაათვალიერა და პრობლემებს ადგილზე გაეცნო. მინისტრმა მოსახლეობას დაპირებები მისცა უახლოეს მომავალში გაიხსნება სპეციალური წრეები ადგილობრივი მოზარდებისთვის. ლეილა სოფელ ჯოყოლოს საჯარო სკოლის მოსწავლეა. ამბობს, რომ გაკვეთილების დასრულების შემდეგ თავისუფალი დრო ბევრი რჩება. მისი შინაარსობრივად გამოყენების საშუალება კი ხეობაში არ არის. ლეილას თქმით, მოსწავლეებს მუსიკისა და ცეკვის წრეების გახსნა სურთ. ბევრი დრო მაქვს თავისუფალი და ამ თავისუფალი დრო მინდა მოვახმარო ჩვენთვის სარგებლობისთვის, ჩემი სარგებლობისთვის. მინდა გაიხსნას მუსიკის ცეკვის წრეები და რა თქმა უნდა ძალიან გვიყვარს ყოლაბაურ ცეკვა და მუსიკა. სოფელ ჯოყოლოს სკოლის გარდა პანკისის ხეობაში კიდევ 6 სკოლაა. პრობლემები თითქმის ყველგან ერთნაირია. შენობებს რეაბილიტაცია ესაჭიროება, არ ფუნქციონირებს დამატებითი წრეები ან ხელობის შემსწავლელი კურსები. მასწავლებლები ამბობენ, ამ მიზეზის გამო მოსწავლეების უმეტესობა თავისუფალ დროს ქუჩაში ატარებს. ამ მოსწავლეებში არის შემოქმედებითი, კულტურული, სპორტული პოტენციალი. ასეთი ტიპის სხვადასხვა სახის წრეების გახსნა ხელს შეუწყობდა ამ პოტენციალის გამოვლენას. ხეობის სკოლების პრობლემები მასწავლებლებმა და დირექტორებმა მათთან ჩასულ განათლების მინისტრს გააცნეს და დაპირებაც მიიღეს. განათლების მინისტრმა მასწავლებლებსა და მოსწავლეებს სკოლებში დაგეგმილი ინფრასტრუქტურული და სასკოლო პროექტები გააცნო. სამინისტრომ სკოლებს მხატვრული ლიტერატურა და კომპიუტერებიც გადასცა. განხორციელდება წელს თითქმის ყველა სკოლის რეაბილიტაცია, ზოგი ნაწილობრივი, ზოგი სრული, დაფინანსდა ათობით ახალი პროგრამა ამ სკოლებში, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მოთხოვნადი იყო და საჭიროებებზე ამორგებული. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათთან ასეთი კონტაქტი გავაგრძელოთ უშუალო და დავეხმაროთ ყველა იმ პრობლემის გადაწყვეტაში, რომელიც მათ წინაშე დღესდღეობით დგას. რეაბილიტაცია ჩაუტარდება ყველა სკოლასაც, განათლების მიმართულებით სერიოზული გადადგმული ნაბიჯი იქნება, ასევე რამდენიმე პროგრამაში მიიღებს ხეობაში არსებული სკოლები მონაწილეობას. ას ფიქრობ, რომ ძალიან დადებითად წაადგება როგორც ხეობის ახალგაზრდობას, ასევე ამ რეგიონის განვითარებას. პანკისის ხეობაში სულ 7 სკოლაა, მაგრამ 5 სკოლების ხელმისაწვდომობის პროგრამაშია ჩართული და შესაბამისი ინვენტარითა და ინტერნეტითაა აღჭურვილი. პანკისის ხეობის 6 სკოლაში სწავლება ქართულ ენაზე მიმდინარეობს, ერთი კი რუსულად. პანკისის ხეობის სკოლის მასწავლებლები მასწავლებელთა სახლის მოწყობილ ტრეინინგებშიც მონაწილეობენ.